გურჯაანის მუნიციპალიტეტის ახლად არჩეული მერი გიორგი მაჭავარიანი ამ მომრჩეველს ნდობის კიდევ ერთხელ გამოცხადებისთვის მადლობას უხდის. იგი მოსახლეობას პროექტების გაგრძელებასა და კეთილდღეობას პირდება. უპირველეს ყოვლისა გულითადი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს გურჯაანელებს ასეთი გამოცხადებული ნდობისთვის და იმ შესაშური აქტიურობისთვის, რაც დაფიქსირდა გურჯაანში არჩევნების დღეს საარჩევნო უბნებზე. მადლობას ვუხდი პარტია ქართულ ოცნებას, რომ უკვე მეორეჯერ მეძლევა შესაძლებლობა ვიყო გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერი. მე ჩემს გუნდთან ერთად გავაგრძელებ ყველა იმ აუცილებელი და საჭირო პროექტების განხორციელებას, რაც ჭირდება გურჯაანს და გურჯაანელებს. ჩემი მიზანია გურჯაანი იყოს კიდევ უფრო განვითარებული, კიდევ უფრო მიმზიდველი. ყოველთვის ვიყავი და ვიქნები თითოეული გურჯაანელის მხარში მდგომი და გვერდით მდგომი, გულშემატკივარი. ეს არის ჩემი მთავარი მიზანიც და მთავარი დაპირებაც. მე მინდა ყველა გამარჯვებულ კანდიდატს მიულოცო ეს ღირსეული გამარჯვება და ვუსურვო ამ დიდი ნდობის გამართლება.